სიყვარულზე გადაცემა და მამაკაცის ცხოვრებაში ერთ და მნიშვნელოვან გრძნობაზე. აი თქვენ ერთ და ყველაზე მნიშვნელოვან ადამიანს როდის შეხვდით და რა დღე იყო ეს თუ გახსოვთ? ისეთ რა, მახსოვს თელავში იყო, თელავი მიყვარს ძალიან რა. და ჩასულიყავი თელავში და იქ ვნახე პირველად, აი ეს იყო ჩემი მასთან შეხვედრა და შემდეგ თელავში ნახე და ორ დღეს სწორად მოვიყვანე. ორ დღეში? ეს როგორ ხდება? ესე ხდება. სადაც მართლა რაღაც გრძნობა, იმას დაცდა არ ჭირდება და სადაც რაღაც ეზე ფიქრობენ და 18 წელი უნდა იფიქროს, რომ ვაიმე ეს ნაბიჯი გადავდგა, გადმოდგა. ცოტა მე რომ კითხოთ ეს იმას გავს რა. აი მაჭანკლების გარიგებას და მისვლას და იმის გაშინჯვას და როცა გზობაა ნაღდი ეს უცბად მოდის და მოჩა. და ეს ნაღდი გზნობა პირველივე ნახვიდან მოდის, ორ დღეში ხვდები. ნება თქვენ რამეს გეტყვით რა. ნუ ისა მომინდა, მომეწონა. და ჩემ თავში გადავწუწა რომ მომეყვანა. იმასაც იგივე მოუჭა და მოხდა ეგრე რა. ბატონო გივი, ძალიან ძნელია საუბარი სიყვარულზე და აი სხვა მოსაზრება არსებობს, რომ ანუ თავიდან არის, მე რაღაც პერიოდი დგება რთული. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? აი მე გამტკიცდა. მე უფრო გამტკიცდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როცა ვნახე რომ ვინ იყო ის ჩემთვის საერთოდ, საერთოდ მე გეტყვით ამასო. როცა ქალი ცდილობს, რომ მამაკაცი გაიხადოს მონავთ, ეგეთი ქალები ხო არსებობენ არა, რომ აი ოჯახში რომ უნდა რომ მე ვარ და ისა იქ თუ ის მამაკაცი მართლა მამაკაცია, ყველა ვარენჩი ის ოჯახი დაინგრევა, მაგრამ ქალი როცა ფიქრობს იმაზე, რომ რამე ფრათ ისე გააკეთებს, აი მონური მორჩილებით იცოდოს თავის ქვრის მიმართ, მაშინ ის იმდენად ჭკვიანი ქალია, რომ სწორედ რომ უდიდეს მონად იხდის თავის ქმარს. ასე ნიშნავს ბატონო კი. აი ეს იმას ნიშნავს, ჩემი ცოლი რომ იყურებს, გამოდიოდი ხო გარეთ სახლიდან. ფალაში მეუნებოდა რომ შენახარ ყველაფერი, შენახარ მზემ, თვარე, ვარსკვლავები, შენზე ძლიერი არავინ არ არის, შენზე ლამაზი არავინ არ არის, ამას მაგზომბინებდა. და შენზე ძალიან ამ ქვეყანაზე არავინ არ მიყვარს. აი ამ იმ წუთიდან, აი ამ შემოხედვის, ყოველი შემოხედვის დროს ხდებოდი მისი მონა მორჩილი. რა უნდა ეთქვა ქვეყანაზე რომ არ გამეკეთებინა და რაც თავარია. როცა უკვე მივხვდი რომ უნდა წასულიყო ამ ქვეყნიდან და ხო დამყავდა ხან საზღვარგარეთ, ხან მოსკოვში სულ იქ წამლობდი და რამდენჯერ ყოფილა ღმერთო, ისე მე გამიმართა ცხოვრებაში, ჩემ შვილებს გამომართა ისე. რომ მე მითქვია რომ ღმერთო მეთქი რა, თუ მართ ხო ვიცი რომ ხარ მეთქი ამ ქვეყანას, თუ მართა ის შეგიძლია, მე მომკალი, აი ამ წუთში მომკალი. აღონ ამას აჩუქეს სიცოცხლე. ცა რამ გამოიწვია ეს? მისმა საოცარმა ტყოლვამ იმის მიმართ, რომ ყოფილიყო აი ოჯახის შვილების მონა, ჩემი მონა სინამდვილეში რა მოხდა? მონები ვიყავით ყველა, ჩემ შვილებს უყვარდა არანორმალური სიყვარულით თავის დედა. ერთ წამში მომაჭინდნენ თავს რამე რომ დედამისს მეწყენებინა. და მე ხო მონების მონა ვიყავი. არ არსებობდა სურვილი, რომელიც მე მისთვის არ შემესრულებინა, გინდაც არ შემცებოდა, მაინც შევწმებდი. აი ეგ არის. ბატონო გივი, აი ეს დრო მინდა უბრალოდ გაიხსენოთ, რა მოხდა, როდესაც აი რა ავადმყოფობა იყო, რა არის განო? ნუ იცით რა, ის მე იმაში ვიყავი, გერმანიაში ვიყავი მოგზაურობაში, მე ხო სახელმწიფო ანსამბლის ხელმძღვანელი ვიყავი 20 წელიწადი და რო ჩამოვედი, უცებ მეუბნება რომ აი ესე გადამიღეს რომ კერდიო და მთელი ღამე არ წინებია. მე დავახვიე მთელი მსოფლიო თუ ვინმე არსებობს და უკვე ვიცოდი რომ განწერული იყო, არაფერ არ მიშველა, მაგრამ 8 წელიწადი ვებძოლე, 8 წელიწადი ვებძოლე ამ ავტობუსზე და სულ ამ სიტყვის შეშობის ხელის გულზე დამყავდა. უამრავი მოსამსახურები მყავდა, ვინ არა, მაგრამ მე თვითონ უვლიდი ყველაზე მეტად. ბატონო გივი, მე მახსოვს თქვენ ბოდიშიც მოუხადეთ თქვენს მეუღლეს, იმიტომ რომ იყო რაღაც გადაცემები თქვენს ცხოვრებაში, ხო? მე გეტყვით ახლა ეს ამას რა. ახლა მე სულ წუღლუტობდი და მე მეკონა რომ რა მაგარი ბიჭი ვარ, რომ ცორსო ხალატობ, ხან ეს ქალთა, ხან მე რა, ყველა მიცის მე რა ტიპი ვიყავი, ხო? მაგრამ აი გეტყვით კაცურად, როცა ავად გახდა ყველანაირად, აი ყველანაირად თავს ვიკავდები, ვიკავებდი ვინმესთან საერთოდ ურთიერთობის. ურთიერთ რატო იცი, აი ჩემ თავს ვეუნებოდი, ხო შენ უფლება არა გაგეს სუღლუტობა, რაღაც მაიმუნობა რა. და საერთოდ მე მეგონა ხოლმე ახალგაზრდა ბიჭი ვიყავი და ეხლა შესახედავად აი ბიჭი ვიყავი მაგარი და მე მეგონა ეს გოგოები რომ გიჟდებოდნენ ჩემი გულს და ხან ერთ გოგოსთან ხან მეორეს, ეს იყო ვაჟკაცობა. მე დავწუნდი რომ იყო ესეთი კაცი,
საქართველოში თენგიზ კეკელიძე პირველი დამწმელი იყო თავის ცხოვრებაში, თავის ცოლის ეს არ უღალატია. უკვე გარდაცვლილია, გარდაიცვალა. Da me mikos da khol fikrobde es ra are gas es ani bochubari rame vashkatsi katsi aketiga tsolistvis arugalat turme martala vashkatsi is qopina qelaze din vashkatsoba patrizivita chemi meugle ksaqvedrobda tanechiadomdan ramit gamokhta ai sore misi qelaze didi chqua misi qelaze didi goneba misi qelaze didi ai es rogor gitkha ta sibzne is iqo ro tavis tsorebashi erti sitqva rugia qelaperi itsoda და სასაცილოდაც არ ყოფილა მთელი ჩემი ეს მოქმედებები. მაგრამ ეტყობა იმდენად ბრძენი იყო, იცოდა რომ ყველა ზამ მიყვარდა ამ ქვეყანაზე და არასოდეს შემთხვევაში. აი ეს იყო რაღაცა ფიზიკური რაღაც სისულელები და სულიერი თავი რა არის? შენი სული ვის ეკუთვნის? ბატონო გივი, როდესაც თქვენი მეუღლე გარდაიცვალა. აი რა არის მე უკვე მას მე მას მერე რა ეხა მე ხო ისეთ მეტყვილები არ მიყვარს მე არა ვარ ვიღაც ფთიანი ანგელოზი მე ცოდვილი კაცი ვარ კი არა ხო ყველაფერი ყველაფერი ხდება შემთხვევაში მაგრამ მე 18 გეტყვი 18 წელი გავიდა ჩემი ცოლი გარდაიცვალა მეუღლე 200 მილიონი შემოტევა მქონდა 800 მილიონი კალისგან მშიერი და მწურვალიდან დაწყებული მილიარდელამდე დამთავრებული ამერიკაში მაგრამ შემთხვევაში ეგ ნაბიჯი აღარ გადავდგე რომ მე უთხარი ჩემ თავსო შენ ყავდა ცოლი ერთად ერთი და მად დამთავრდა ყველა. ჩვენი გმირები დღევანდელი გადაცემის ზოგი ხელოვნები, ზოგი კომპოზიციი, ზოგი ხატვი, ზოგი რაღაც ეს კავშირი ქალბატონებთან, მათი ცხოვრების თავარ ქალბატონებთან მათ დღემდე აქვს. აი თქვენ რა გაქვთ? მე გეტყვით ახლა შეიძლება ერთი პატარა ამხელა ლექსი მაქვს რომ წავიკითხო ეს ჩემ სოლს კი არა ყველას ეხება. მე ეს მოლოხანები 70 წელს ავარ და სიყვარულის კი ისა. კარგად გამოიყურებ. და პატიოსად გეტყვით რომ სიკვდილის კი შემიყვარდა უკვე. იმიტომ რომ მე სიკვდილსა უკვე საბძოლი აღარაფერი აღარა მაქვს. და აი ეს დავწერე ზუსტად თუ შეიძლება. სურათი როგორ მიატოვები ბიჭებო? ქალაქის ყოჩებო, ამრევო გიშებო. როგორ გადმოხედით დამსხრეულ ჩარჩოთან ადრე მოსულებო დედიკო საშოთან უყურებ სურათზე დარჩენილ ბიჭებს და ტანში მზარავს და გული მისკნება ნუ თუ გააფრინდა მართლა სიცოცხლე და ახლა ჩვენთვის სიკვდილი იწყება ნეტა ეს სურათი რამდენ ხანს სიცოცხლებს შუშიან ჩარჩოში რამდენ ხანს იქნება სანამ ჩვენგანი ცოცხალი ამ ქვეყნად მაინც იქნება მერე კი ვიღაცა ჩამოხსის ამ სურათს და გამკითხავიც არ ვინ იქნება, ჯერ სადმე დადებენ ოთახის კუთხეში და მე ის ყველას მიავიწყდება. იცოდეთ, ეს ბოლო წლები ამაზე ვფიქრობდა, იცოდეთ გული ცუდად არ მიხდება, რომ უნდა წავიდე ეს ასლი ჩემს გულში. ნენელა მწიფდება. დარდი და ვარამი ჩემს გიჟმას ცხოვრებას, ვიცი არ უხდება. ბედნიერი ვარ და თან ამაყი რომ ჩემით ამ ქვეყნად არ ვინც უხდება. მაგრამ როგორც კი თქვენ სურათ შევხედავ ბურუში მომავალს, ვერ ვხედავ. მე მაშინ სიკვდილს თვალებში შევხედავ და ვეტყვი, შენი ვარ იუზგარ, ვერ ხედავ. ისე რომ სიკვდილთანაც დავძმაკაცნი, მაგის არ წლებს მე. ბატონო და ქალბატონებო, ეს ხო გივი